Упро конкретула Дрогория Эпид Витареба Горис муниципалитет чи тема зетгас шотико садагашвили мушаоб да болоцно бебити сахлагия этерши шамагуэртдеба. Сагамуши доби сирба миусалмаби чест эле макуребелс Диах регионში коронавирусის სტატისტიკის ზრდის ფონზე ინფიცირებულთა რაოდენობა იმატებს როგორც საჯარო უსხმებში, ასევე საღმზრდელ დაწესებულებებსა და საჯარო სკოლებში. Დღეს დამატებით ხდება ცნობილი, რომ კორონავირუსის შემთხვევები კიდევ გაიზარდა გორის მუნიციპალიტეტის მერიაში, სადაც ბოლო ინფორმაციით COVID-19 დაუდასტურდა კანცელარიის თანამშრომელს, რომელსაც პირდაპირი კონტაქტი არ ჰქონია მოსახლეობასთან, გამომდინარე იქიდან, რომ მოქალაქისა და მერიის თანამშრომელს შორის საკომუნიკაციო მაგიდაზე დამცავი ბარიერი ბია დამონტაჟებული. Ако гетквит, რომ გასულ დღეს კორონავირუსი დაუდასტურდა კანცელარიის კიდევ ერთ თანამშრომელს და სავარაუდოა, რომ ქალის ინფიცირების წყარო სწორედ მისი კოლეგა იყოს. Შეგახსენებთ აქვე, რომ გორის მუნიციპალიტეტის მერიაში კორონავირუსის ინფიცირების ეს უკვე მეოთხე შემთხვევაა. Როგორც შეგვატყობინეს, ორ თანამშრომელს დაუდასტურდა COVID-19. Ესენი არიან კანცელარიის თანამშრომლები. Რა თქმა უნდა, ისინი გადაყვანილები არიან. Ასევე სხვა კანცელარიის თანამშრომლებიც მათ გაიკეთეს ტესტი და პასუხი ხვალ გეცოდინება. Სულ მერიაში ყავს 5 ინფიცირებული. Და დანარჩენები დაახლოებით 20 თანამშრომელი არის ფიქსირებაში. ჯანმრთელობის მდგომარეობა ნორმალურია, არ გამოიხატება თქვა სიმძიმე და იმითი. ნახოთ შემდგომში როგორი იქნება. ჯერჯერობით რაც შეეხება საჯარო სკოლებს, აქ ვითარება გაცილებით რთულია, გამომდინარე იქიდან, რომ გორში არსებული 12 სკოლიდან კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების გამო საჯარო სკოლა გადავიდა დისტანციური სწავლების რეჟიმზე, ხოლო 4 სკოლა განაგრძობს საკლასო ოთახებში სწავლას. ქვემო სოფისი, ტინის ხიდი, მერეთი, ბეთლემი, სწორედ ეს არის მუნიციპალიტეტის სკოლები, სადაც COVID-19-ის ბოლო შემთხვევებია დადასტურებული. რაც შეეხება სოფლებში არსებული სკოლების ჯამურ რაოდენობას, 45 სკოლიდან დისტანციური სწავლებაზე გადავიდა 8 საჯარო სკოლა, სადაც კორონავირუსი დაუდასტურდა როგორც მოსწავლეებს, ასევე მასწავლებლებს. Горის მუნიციპალიტეტის სკოლებში გვაქვს დადასტურებული შემთხვევები კორონავირუსის, მათ შორის პედაგოგებში და მათ შორის მოსწავლეებში. ქალაქის 12 საჯარო სკოლიდან 8 სკოლა დისტანციურ რეჟიმზე მუშაობს დადასტურებული შემთხვევების გამო და 4 სკოლა საკლასო ოთახებში სწავლობს, ხოლო 6 კერძო სკოლიდან 2 სკოლაში გვაქვს დაფიქსირებული შემთხვევები. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის სკოლებს, ანუ რაიონის სკოლებს, 8 სკოლა ყავს დისტანციურ რეჟიმზე, დისტანციური სწავლების რეჟიმზე. ბოლო შემთხვევები იყო დაფიქსირებული ტინის ხიდში, ქვემო სოფიში, მერეთში, ბეთლემში. სტაბილურია და მსუბუქ ფორმებში აქვთ ძირითადად, რამდენიმე პედაგოგი არის სტაციონარში, რომ კურნალობს, მაგრამ ძიმე მდგომარეობა არ აქვს არც ერთს. Ახლა გადავიდეთ საღმზრდელ დაწესებულებებზე და დავიწყებ იმ ბაღების ჩამონათვალს, რომლებიც კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების გამო დაიკეტა. გორის მე-13, მე-19, მე-10, მე-4 და ტინის ხიდის საბავშვო ბაღი. ეს არის საღმზრდელო დაწესებულებები, სადაც COVID-19 ბაღების 7 თანამშრომელს დაუდასტურდა. სკოლამდელი აღზრდის სააგენტოს დირექტორის ლია კოლზიაშვილის ინფორმაციით, ინფიცირებულთა შორის საბედნიეროდ ბავშვები არ არიან, რაც შეეხება მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას. კოლზიაშვილის თქმით, ყველა მათგანი სტაბილურად იმყოფება. Ამ დრომდე არ მუშაობს მე-19 ბაღი, მე-10 ბაღი, მე-4 ბაღი, ქალაქის ბაღები. რაიონში ტინის ხიდის ბაღი არ მუშაობს. აი ტინის ხიდის ბაღში ცოტა რთულად არის საქმე, იმიტომ რომ იქ უკვე თავიდან ეს ბაღი წავიდა თვითიზოლაციაში იმის გამო, რომ კონტაქტი იყო, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ ჩვენი თანამშრომელიც დაუდასტურდა. შემდგომ უკვე აი 3 დღის წინ უკვე ორ თანამშრომელსაც დაუდასტურდა. ისე რომ ეს ბაღი ისევ თვითიზოლაციაში იმყოფება. ჯანმრთელობის მდგომარეობა გართულებული არავის არ აქვს, საბედნიეროდ მსუბუქ ფორმებში აქვთ, ვისაც აქვთ.
ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები ყველას მოუწოდებენ კაცრად დაიცვან ის რეკომენდაციები, რომლის შესახებაც არ არის ხელ გვისაუბრია. აუცილებელია დავიცვათ ფიზიკური დისტანცია, მოვერიდოთ ხალხს მრავალ ადგილებში სიარულს და აუცილებლად ვატაროთ სამედიცინო ნიღაბი. ეს არის რეკომენდაციები, რომლის შესრულების შემთხვევაშიც ინფიცირების შესაძლებლობა არის 1%.